აგრძელებთ ისევ, ესე იგი, იგავური სახით საღვთო სახარებისეული ჭეშმარიტებების გადმოცემას. მე კიდევ მეორე ფრო ეს იგავები არის, ესე იგი, აღებული გამოცემიდან წიგნი არის ეს, მოკლედ ეს ჩემი მოგონილი იგავები არ არის და ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ისინი სახარების სულს არ არის ასდენი და აი ერთი ესეთი იგავია კიდე. ომში, მოკლედ, წავიდა ერთ-ერთი ახალგაზრდა და იყო შინაგანად მშიშარა ეს ადამიანი და, ნუ, მოკლედ, ისე იგი, დაზვერვაში იყო, დაზვერვაში მოხვდა, იციან, რომ მტერი უკვე წამოვიდა და ამ ადამიანს აგზავნიან, ანუ ხელმძღვანელმა უთხრა, რომ ის უნდა წასულიყო დაზვერვაზე. და ისე იგი შეეშინა ძალიან ამ ადამიანს, ყველამ ისე იგი დასცინეს, ყველამ აიგდეს მასხარად, რომ შენ სად უნდა წახვიდე, შენ იქ ვერაფერს ვერ გააკეთებ და ერთადერთი ადამიანი იყო მხოლოდ და მხოლოდ, ვინც ანუგეშა და უთხრა, რომ მოკლედ ნუ გეშინია, ყველაფერი კარგად იქნებაოდა. ამან უთხრა, რომ როგორ იქნება ყველაფერი კარგად, თუ აგერ აქვე არის უკვე მტერიო და მე რო იქ წავალ ხომ მოკვდებიო და ამან უთხრა ამ ადამიანმა, ქრისტიანი ადამიანი იყო მართლმადებელი, ამან უთხრა, რომ ნუ გეშინია მტერზე ახლოდ, შენთან ღმერთი არისო. და ეს მოკლედ ჩაინერგა ამან ამ ადამიანმა, ეს იმედი ზარივით გაისმა მის შინაგანში, აი ეს მოკლედ ხმარო, ღმერთი შენთან უფრო ახლოა ვიდრე მტერი და მთელი ომის განმავლობაში დიდი ხანი იყო ის ადამიანი ომში, მთელი ამ ომის განმავლობაში მან იბრძოლა თავდადებით და მოკლედ ცოცხალი დაბრუნდა, დაუბრუნდა საკუთარ ოჯახს და მან გმირობის მოკლედ წოდებაც მიიღო და ისინი ჰქონდა ესე იგი ჯილდოები აიღო თავდადებისათვის. აი ესეთი მნიშვნელოვანი არის ჩვენი ერთმანეთისადმი გამხნევება. დღევანდელ ადამიანს უჭირს ამის გაკეთება, თითქოს ეზარება, თითქოს დროს ვერ ნახულობს, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია ქრისტეს მიერ საყვარელ, რომ ჩვენ ერთმანეთი გავამხნევთ. აი დოსტოევსკი იძახის ასეთ რაღაცას, რომ თუ გინდა ადამიანიო გაუბედურო, მაშინ უნდა გააკეთო ესეთი რამ, უთხარი, რომ ის, რასაც აკეთებს, ეს არავის არ ჭირდებაო. ამიტომ არ არსებობს უმნიშვნელო საქმე, ყველა ჩვენთაგანი მოწოდებული ვართ რაღაცა საქმის აკეთებლად და მოდი ყველამ ერთმანეთი გავამხნევოთ ხოლმე. ყველა კეთილ საქმეში, რა თქმა უნდა, კეთილ საქმეში ერთმანეთი გავამხნევოთ და მოუწოდოთ ხოლმე ერთმანეთს და მე მჯერავს, რომ ერთმანეთის ისე იგი გამხნევებითა და ერთმანეთის შემართებით, მოკლედ შემართებისკენ მოწოდებით, ჩვენ ბევრ სასიკეთო საქმეებს გავაკეთებ და რაც თავარია, მალმალი არ დავიღლებით და გვექნება მუდმივად მოკლედ ამის უნარი. აბა, მშვიდობიან დღეს გისურვებთ ყველას და შეეცადეთ ამ დღეს ერთმანეთი გაამხნევოთ, ვინც თქვენს გვერდით იქნება, ყველას მიესით მხნეობა. იცოცხლეთ და გაიხარეთ.